მოდი ვნახოთ, ვინ არის შენი ბოროტის მსურველი, საჯარო გაშლა სახელწოდებით, ვინ არის შენი ბოროტის მსურველი. შენი ბოროტის მსურველი არის ადამიანი, რომელთანაც პაექრობა გქონდა, უფრო სწორედ თვითონ გეპაექრებოდა და მაგიური ძალებით ახდენდა შენზე ზეგავლენას. შენი ეს ადამიანი არის თითქოს წარსული პარტნიორის, ყოფილი პარტნიორი, რაღაცა შეკამათება და კომუნიკაცია გქონდათ, ბოროტის მსურველია ეს ადამიანი შენი და შენთან დამოკიდებულებაში არის ისე, რომ თითქოს იმდენი ხანი გსტალკავდა, რომ უკვე აი იმდენად გიცნობს, რომ აი მეგობრადაც კი აღარ გიქვამს და აი რაღაცნაირი შეგრძნება აქვს, რომ რო არ შემოვიდე შენს გვერდზე, ნუ არ შეუძლია, მაგრამ ყველანაირ მის ნეგატიურ ზეგავლენებს შენს მიმართ ძალა აქვს დაკარგული, რამე თუ ოდესმე რამე განუხორციელება შენს მიმართ. რატომ? იმიტომ რომ ბოროტულად მოიქცა და ახლა ეს ყველაფერი სამყაროსგან დაუბრუნდა ბუმერანგი. მადლობა ყურადღებისთვის ამ ყველაფრის გამო.